ბინაცვლებ სტუდიაში თამარ კორძაიასთან, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერია ჩვენთან ერთად, რომელიც ასევე იცით, რომ იყო საკონსტიტუციო სასამართლოზე აი ამ განხილვის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე. მოგესალმებით, ქაბუტონ თამარ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ვიდრე დავიწყებთ საუბარს, აი ახლა გავრცელდა ზუსტად სახალხო დამცველის ლევან იოსელიანის მიმართვა იუსტიციის მინისტრისადმი, ალბათ გაეცანით უკვე სულ რამდენიმე წუთის წინ, რომელიც ითხოვს მის მიერ გამოცემულ ბრძანებაში ცვლილებების შეტანას. ეს ძირითადად ეხება პერსონალური მონაცემების ნაწილს და აი ამ თხოვნით მიმართავს ის რატი ბრეგაძეს. დღეს არის მოკლედ ბოლო ვადა, როდესაც აი ამ ღირსების შემლახველ რეესტრში უნდა დარეგისტრირდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები თუ მედიის წარმომადგენელი. რა იქნება ამის შემდეგ, ქაბუტონ თამარ, და რა შეცვლის ქვეყნისთვის საკონსტიტუციო სასამართლოს ის გადაწყვეტილება, რომელიც მათ შეუძლია მიიღოს და მიიღოს დღესვე? პირველ რიგში დიდი მადლობა ამ საკითხზე მოწვევისთვის, იმიტომ რომ სამი დღეა ჩვენ საუბრობთ ამ თემებზე სასამართლოში, მაგრამ ყველა მოქალაქე ბუნებრივი ამას ვერ ადევნებს თვალს და ძალიან კარგია, რომ ეს შესაძლებლობა მაქვს თქვენს ეთერში. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ამ სარჩელების შეტანით ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს მივეცით შესაძლებლობა თავად გადაწყვიტოს საქართველო და საქართველოს მოქალაქეები კეთილდღეობით ევროპაში იქნებიან თუ დატოვებს საქართველოს იზოლაციასა და სიღატაკეში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ახლა თუ დრო მაქვს, ვეცდები გავშალო რას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ანა ვისაუბრა, დიდი მადლობა ანას, დიდი მადლობა ყველა პარლამენტის წევრს, რომელმაც აი ამ იდეას სარჩელის შეტანის თაობაზე რო უთხარი და წარმოადგინე და უჭერს მხარი. განსაკუთრებით მე და ანა ძალიან შეხმატკივებლად მუშაობდით სხდომებზე და ვცდილობდით ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ საქართველოს მომავალი დაგვეჩა. რატომ ვამბობ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოზე ეს დამოკიდებული და ეს სამართლებრივადაც კი დავუსაბუთეთ ჩვენ სასამართლოზე. ჩვენ დაობდით კონსტიტუციის 78 მუხზე და არა ადამიანის უფლებებზე. ამაზე არასამთავრობო ორგანიზაციები დაობდნენ. და რატომ დაობთ 78-ზე? იმიტომ რომ ეს არის ის სიკეთე, რომლის დაცვის უფლება გვაქვს პარლამენტის წევრებს, ხო? ასევე ანამ ცალსახად აღნიშნა ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსაც ევალება კონსტიტუციის დაცვა. და ზიანს რითი ვადასტურებდით, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ შეჩერდა ჩვენი საკითხის განხილვა ევროკავშირში გაწევრიანობის და მოლაპარაკებების გახსნის ეტაპზე. წითელი ხაზი ყველამ თქვა, რომ ეს არის რუსული კანონი. მიზეზი, რატომაც შეჩერდა საერთოდ ჩვენთან უკვე ლაპარაკი, ეს არის რუსული კანონი. შემოდგომაზე, როდესაც უნდა მოხდეს შეფასება, რაღაც მაინც უნდა გააკეთოს საქართველოს როგორც სახელმწიფომ, რომ ჩვენთან ოდნავ გაიხსნას თუნდაც, ანუ დავუბრუნდეთ პირვანდელ ვერსიას ჩვენი ურთიერთობის, ხო, მაგალითად კანდიდატის სტატუსის მომენტს. და სასამართლოსაც ამას უმტკიცებდით, რომ როდესაც ევროკომისია დაიწყებს საქართველოს შეფასებას შემოდგომას, ის კი არ იკითხავს საქართველოს ნაწილში პარლამენტი მოიქცა ცუდად, პრემიერ-მინისტრი მოიქცა ცუდად, თუ ჯამში შეაფასებს საქართველოს. და აი ეს არის უნიკალური შანსი საკონსტიტუციო სასამართლოსთვის, რომ ის გახდეს საქართველოს გადარჩენის მედროშე. ეს სასამართლოზეც კი უთხარი. შეიძლება ჩვენს კრიტიკოსებს არ მოსწონთ, მაგრამ როგორ შეიძლება არ მივცეთ შესაძლებლობა ვინმეს, რომ გადაარჩინოს ეს ქვეყანა? გიჟები ხო არა ვართ, არა? და დღეს ეს შანსი აქვს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ ის გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს სახელით და ის ამ გადაწყვეტილებას იტყვის, რომ არა, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებ, რომ საქართველოს ჩაეკეტოს ევროპული მომავალი, ხო? მთელი დავა ეს იყო. ხო, თუმცა აქ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ ბიძინა ივანიშვილი ის ოლიგარქის თემაში ცხოვრობს, სადაც არ დამავიწყდება, უბრალოდ რაღაც მომენტში თავისუფლების სურვილმა შეიძლება ნებისმიერ ადამიანში გაიღვიძოს. კიდევ ერთს დავამატებ, მე იქ ირაკლი კობახიძე ვახსენე სასამართლოს ხდომაზე და ამ ნაწილსაც მინდა ხაზი გაუსვა და მინდა პირადად ირაკლი კობახიძეს მიუმართო ახლა ამ შემთხვევაში. და არ მიხსენები ამ შემთხვევით, იმიტომ რომ ყველა ვიცით, რომ ეს ევროინტეგრაციის მუხლი, რაც გვაქვს ყველა ზომას რომ უნდა მიუმართოთ ყველა კონსტიტუციურმა ორგანომ, ეს არის ახალი მუხლი. ირაკლი კობახიძე აღიარებულია ღრმა მცოდნედ კონსტიტუციურ სამართლის. მის წიგნში და ციტირება გავაკეთე მე საკონსტიტუციოშიც, ბატონო ირაკლის უწერი ასეთი რამ, რომ 78 მუხლი შეიძლება გახდეს ქმედითი სამართლებრივი დატვირთვის მატარებელი. ეს ნიშნავს, რომ ეს მუხლი უნდა იყოს ცოცხალი და გამოყენებადი საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ. მაგრამ
აი ახლა მივმართავ ირაკლი კობახიძეს. თქვენი დაწერილი წიგნით რო სტუდენტებს ასწავლით, სწორად რო ასწავლით კონსტიტუციას და მის მუხლებს, თქვენი ნაკები საკონსტიტუციოში წარმომადგენლები, რომლებიც მე თქვით რომ თურმე გვაცამტერებენ, რატო ლაპარაკობენ იმ ტექსტების საწინააღმდეგოს, რაც მის წიგში წერია, მას მის წიგში წერია. რატომ ანადგურებენ კონსტიტუციის მუხლებს თავიანთი განმარტებით? რატომ აკეთებენ ამას? თუ ისინი თქვენი დავალებით, ბატონო ირაკლი, ხელმძღვანელობენ პარტიული მოკლე ვადიანი ინტერესებით და არა სახელმწიფოს ინტერესებით, ხო? ეს ხო ძალიან თვალნათელი და თვალსაჩინო იყო ამ სასამართლოს ხდომაზე და ამიტომ აი ეს ქმედითი სამართლებრივი ხასიათი 78 მუხლის, როგორც წიგში ლაპარაკობს ირაკლი კობახიძე, აი ისე უნდა გამოიყენოს დღეს საკონსტიტუციო სასამართლომ და ყველაფერი რაც დაგიწერიათ ის რო შეასრულოს ვიღაცამ ამ ქვეყანაში, ალბათ ქვეყანა გვექნება უკეთესი, მაგრამ სამწუხაროდ რო წერდა მაშინ არ ფიქრობდა რომ შეიძლება პოლიტიკური პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე ვერ შეასრულებდა იმას რაც დაწერა. აი ეს არის რეალობა. ნამდვილად ისედაც არელოდებოდა ალბათ რომ მაგას რომ პრემიერი გახდებოდა და ხო და არ შეიძლება სახელმწიფო და ნამდვილად დაუშვებელია სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე პარტიული ინტერესებით ხელმძღვანელო და ყველაფერი გაანადგურო ამ ქვეყანაში. ნამდვილად ათასია ქაპიტონ თამარტა, მიუხედავად იმისა რომ კი თქვენ თქვით და ასეა, კი საკონსტიტუციო სასამართლო შეუძლია შეცვალოს აი ამ მოცემულ მომენტში, აი ეს მძიმე რეალობა ქვეყანაში, მაგრამ მოდით ვისაუბროთ იმაზე, თუ საკონსტიტუციო სასამართლო არიღებს ამ გადაწყვეტილებას, ჩვენ გვაქვს ორი თვე ნაკლები დარჩენილი 26 ოქტომბრამდე, როცა უკვე ვერდიქტი საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გამოიტანონ, მაგრამ მანამდე რა ხდება? მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ მე როგორც პარლამენტის წევრმა, როგორც მოქალაქემ, როგორც პოლიტიკოსმა, ჩემმა კოლეგებმა, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ არჩევნებამდე ყველა მექანიზმით მიგვეღწია შედეგისთვის. და როგორც უკვე არაერთხელ აღვნიშნე, საკონსტიტუციო სასამართლოსაც მივეცით შანსი. თუ საკონსტიტუციო სასამართლო არ ცნობს დასაშვებად ჩვენს სარჩელს 78 მუხლთან დაკავშირებით, ის პირდაპირ გვეუბნება, რომ ევროპულ მომავალზე ის არაპირებს ლაპარაკს. მეორე ნაწილი, თუ საკონსტიტუციო სასამართლო რაღაც ნაწილში მაინც იტყვის, რომ დასაშვებია სამოქალაქო საზოგადოების ნაწილში. ამაზეც მე წინასწარ საკონსტიტუციო სასამართლოს იქვე უთხარი დარბაზში, რომ რუსეთის საკონსტიტუციო სასამართლომ არა თუ დასაშვებად ცნო ან შეაჩერა, არა, სანქციების ნაწილში არაკონსტიტუციურადაც კიცნო რუსული კანონი, მაგრამ იქვე ვუთხარი, რომ იმის მერე რუსეთში არ არსებობს ნოვაია გაზეტა, არ არსებობს დოჟდი, არ არსებობს რადიო თავისუფლება, არ არსებობენ ჟურნალისტები და თუ აი ასეთ შუალედურ ვითომ სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს, ამის შედეგი იქნება ის, რომ მაგალითად იქ დარბაზში რო იჯდა ნინო ზურიაშვილი, გელამთიულიშვილი, გიორგი დავითური, ეს ხალხი საქართველოში მომავალში აღარ იარსებებს. აი ეს გაითვალისწინეთ მეთქი და თუ ამას მიიღებს, ეს დაგვიდგება შედეგად. თუ ამას გააკეთებს საკონსტიტუციო სასამართლო, მაშინ მე თამამად ვიტყვი, რომ საქართველოს ყველა შტომ, კონსტიტუციურმა ყველა ორგანომ პრეზიდენტის გამოკლებით მარტო დატოვა საქართველოს მოქალაქეები, უღალატა საქართველოს და საქართველოს მოქალაქეებს და ჩვენ რჩებით საკუთარი თავის იმედით სამარა. მაგრამ ეს ძალიან ძლიერი ძალა თითოეული ჩვენგანის ხმა, რომელიც 26-ში უნდა გამოვიყენოთ. ჩვენ შეგვიძლია ყველას ვაგრძნობინოთ, რამხელა ძალა ვართ თითოეული ჩვენგანი თითო ხმით, იმიტომ რომ არავის არ ვაპატიებთ ჩვენი კონსტიტუციური არჩევანის, ჩვენი ევროპაში კეთილდღეობით ცხოვრების შანსის წართმევას. და მაშინ 26 ოქტომბერს ჩვენ ვაჩვენებთ, რა შეგვიძლია ჩვენი ერთიანობით, პოლიტიკოსების ერთიანობით, მოქალაქეების ერთიანობით და რა თქმა უნდა, უნდა დავამართოთ მოღალატე ხელისუფლება, რომლის ყველა შტომ ამის გამო მერე პასუხი უნდა აგოს აუცილებლად. კი ბატონო, და ბოლოს ქაპიტონ თამარ, აუცილებლად უნდა გკითხოთ, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, აღარ ჩამოთვლი ხა იმ რეალობიდან, მოცემულობიდან, თუ ბიძინა ივანიშვილის პოსტ საარჩევნო ეგრეთ წოდებული დაპირებებიდან და ანონსებული რეპრესიებიდან გამომდინარე, რაც უკვე სახეზე გვაქვს 26 ოქტომბრის არჩევნებზე. რა შეიძლება ველოდოთ
როგორ ფიქრობთ, კი, ვამბობთ ჩვენ, რომ ხო, გამარჯვებას აუცილებლად, მაგრამ რა შეიძლება ველოდოთ ბიძინა ივანიშვილისგან უშუალოდ, იმიტომ რომ ვამბობთ ჩვენ, რომ კი, მოქალაქეების აქტიურობა ნამდვილად გადამწყვეტია, ნამდვილად მნიშვნელოვანია და ნამდვილად კი, ახლა არის ის მომენტი, როცა ყველა მოქალაქე უბრალოდ ვალდებულია, რომ მომავლის წინაშე საკუთარი ვალი მოეხდეს. მაგრამ ხო, დრო თუმა გამშლი და კონტექსტს ნახავს მაყურებელი, როგორ ხსნი მოლოდინებს. ჩვენ ვერ განსაზღვრავთ, რა შეიძლება მოვიდეს ტოტალიტარი მართველის თავში, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაზროვნებთ როგორც ტოტალიტარული ქვეყნის მოქალაქეები, ჩვენ ვაზროვნებთ როგორც თავისუფალი ადამიანები და ამიტომ ამის განჭრეტა რა შეიძლება იკადროს, მან შეუძლებელია, იმიტომ რომ მან შეიძლება ყველაფერი იკადროს, ხო? აი მაგალითი შემიძლია გითხრათ, ისე საკონსტიტუციო სასამართლოს ირგვლივ მინდა ვიტრიალო, ქალბატონი მარინა ბერიძე ენათმეცნიერი გამოვიდა. ეს ქალბატონი არის, მე ხარ რა უფლება მაქვს ასე ვთქვა, უაღრესად მე რო მისი უაღრესად კვალიფიციური, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის უაღრესად კეთილსინდისიერი და მებრძოლი ადამიანი. და რა მოხდა მასთან დაკავშირებით? ენათმეცნიერების ინსტიტუტის წარმომადგენლებმა იკადრეს და თქვეს, რომ არ ეთანხმებიან მოსაზრებას. აი ეს არის სისტემის სახე. აი ეს არის ტოტალიტარიზმის პირველი ნიშნები, ასე იწყებოდა საბჭოთა კავშირში და ეს მეფობს რუსეთში და თუ ვინმეს უნდა ეს მიიღოს საქართველოში, მაშინ ამ ადამიანებს თავისუფლების გააზრებაც არ ჰქონიათ და არ ესმით რა არის თავისუფლება, ხო? ასე იწყება. ამიტომ ჩვენ ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ მზად, მაგრამ თავი რა არის? ჩვენ რას ვთავაზობთ საზოგადოებას? ჩვენ ვთავაზობთ ერთიანობით. ერთიანობით ევროპულ კეთილდღეობას, ერთიანი ბრძოლით. ჩვენ ხუთიანს ამ შემთხვევაში და ჩვენ ერთიანობას ყავს ქალი თავმჯდომარე. ამ კამპანიის პერიოდში, აი ამ საარჩევნო პერიოდში, თვითონ თინა ბოკუჩავა არის სიმბოლო მოლაპარაკებების, იმისთვის, რომ უნდა კეთილდღეობა ამ ქვეყანაში, არ უნდა იზოლაცია. თვითონ ეს ადამიანი პერსონალურად თავისი ცხოვრების სამი შვილით არის ამის ნათელი დადასტურება. საოცარი მიმღეობა აქვს საქართველოს მოქალაქეებს მასთან მიმართებაში, როდესაც ჩავდივართ, ისე თბილად ეგებებიან, ისე კარგად ხვდებიან, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხედავს ყველას, ვის უნდა ამ ქვეყნის წარმატება და წინსვლა და ვინ ელაპარაკება შენების ენით და არა მტრობის, ზიზლის და განადგურების ენით. ამიტომ აი ამ ერთი ფიგურითაც ნათელი ჩანს, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი თემები, როგორიც არის ოჯახის კეთილდღეობა, ქალთა უფლებების დაცვა, ბავშვების დაცვა და საერთოდ სიღარიბის წინააღმდეგ ბრძოლა. და ძალიან ბევრი რამე ითქმება ზუსტად ამ ერთი პერსონით, ასევე იმითი, ვინ ვართ შემოკრებილი ამ ერთიანობაში, აი ამითაც კი. დიდი მადლობა, ქალბატონ თამარ, წარმატებას გისურვებთ. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი თამარ კორძაია იყო ჩვენი სტუმარი.